მოგესალმებით. Მედროს არ დავკარგავ. Ჩვენი სტუმარია ექიმი ორთოპედ ტრავმატოლოგი ვერტებროლოგი ბატონი ირაკლი ვარძუკაშვილი და უსაინტერესო ესი გადაცემა გვაქვს და გადაახვიეთ აუცილებლად და გვისმინეთ. Და ბატონო ირაკლი, ახლა თქვენთან დავბრუნდი იმ კითხვით, რომ წონაში კლების შემდეგ ადამიანების დიდი ნაწილი უჩივის ზურგის, წელის და საერთოდ კუნთების ტკივილს და რაიმე სანუგეშო გვითხარით ამასთან დაკავშირებით. უკრად როგორ რაღაც არის აი წონის კლების ოპერაციები, რომლებიც ძალიან ესე შემოვიდა. კი, ძალიან წარმატებულია და ძალიან კარგი არის. ვაკეთებთ აქცენტს ამაზე, რომ უნდა თუ აქვს პრობლემა ჭარბი წონის, აუცილებლად უნდა გამოსწორდეს, ეს იქნება თავისი ჩართულობით თუ ქირურგიული ამას მნიშვნელობთ, რომ გაკეთდეს. მაგრამ აქ არის ყველაზე ერთის რაღაცა გასათვალისწინებელი. Ის პაციენტი, რომლებიც პოსტოპერაციულად მოკლე პერიოდში იკლებს ძალიან დიდ წონას და ძალიან არიან ხშირად პაციენტი, რომელიც მოდიან, მეუბნებიან, რომ გავიკეთე ოპერაცია, თქვენ ახევარში დავიკელი 27, 29, 30 კილოგრამი, ხო? ეს არის. აქ ჩდება მეორე პრობლემა. თქვენ ახევარში დაკლებული რაც უფრო სწრაფად იკლებ, პრობლემა უფრო მეტია. რატო? სხეული იყო მიჩეული ამხელა წონის ტარებას. როგორც კი წონა იკლებს, ამას თუ არ მიაყოლეთ რამე აქტივობა, ფიზიკური სწორი აქტივობა, ოღონდ უნდა იყოს განსაზრული სწორად. ძალიან კარგია პირველ ეტაპზე დაწყებული იქნას ველოტრენაჟორი და დაწყებული იქნას დარბაზი და ეს თხილამური, დარბაზში თხილამურები. არ უნდა იყოს დაწყებული სირბილი, არ უნდა იყოს დაწყებული სიმძიმესთან ვარჯიში. პირველ რიგში უნდა იყოს ტრაქციული, გაწელვითი ტიპის ვარჯიშები. რატო? კუნთი არის გაწელილ მდგომარეობაში, როცა არის ჭარბი წონა. როგორც კი წონას იკლებ, ხიმი ვარდება, კუნთი რჩება მოშვებულ მდგომარეობაში. ამ კუნთს უნდა კარგ ფორმაში მოყვანა, დაპრესვა, ესე რომ თქვა რა. სწორი გაწელვა. სწორ პოზიციაზე დაბრუნება. და ძალიან ხშირად მოდის, იმიტომ რომ აქცენტი გვაქვს, რომ კარგია გავხდი, მაგრამ რჩება პრობლემა ზურგის, რომელიც შეიძლება გაგრძელდეს დაახლოებით ერთი წელს განმავლობაში. მაგრამ ეს არის მარტივად მოსაგვარებელს ვერ ვიტყვი, უფრო მონდომებაზია, მაგრამ თუ ამას თან შეთავსებული ექნება სწორი რეაბილიტაცია სპორტული კუთხით, ჩათვალეთ, რომ იმასაც ეტაპობრივად გადაილახება, მაგრამ ეს არის ასოცირებული სწრაფკლებასთან, კუნთის დატოვებასთან, ესე ვთქვათ, შიშვლად თავის პრობლემასთან რა. იცით რა მაინტერესებს? აი ეს ყველაფერი აბსოლუტურად გასაგებია ხა როგორც ჩემთვის, ექიმისთვის, მაგრამ ვინ უნდა ურჩიოს პაციენტს როგორი ვარჯიშით დაკავდეს? თვითონ ამის მოფიქრება არ ამგონია რომ მაინდამაინც სწორი იყოს? გეთანხმებით. ამიტომ როცა კეთდება ხოლმე ხა მე ხავ თანამშრომლობ არიან ახლა ვინც ასეთ ოპერაციას აკეთებენ, თანამშრომლობენ, მეკითხებიან მაგათ, როგორც კი წამოვა ეს პრობლემა, მე უკვე ამისამართებენ და მე ვსაზრობ ამას რა სჭირდება, უხსნი რომ ეს პრობლემა არის, უწერ სქემას რა უნდა გააკეთოს, რეაბილიტაციის სქემას სწორი განსაზღვრია, რეაბილიტაციის სქემა არ უნდა განსაზღვროს რეაბილიტოლოგმა, რეაბილიტაციის სქემა უნდა განსაზღვროს ექიმმა, ხერხემლის ექიმმა, იმიტომ რომ ცოტა ბევრი რაღაცაა გასათვალისწინებელი. მაგრამ ეს უნდა იყოს მულტიფუნქციურად განხილული, ეს ბარიატრიული ოპერაციები. დიახ, რამოდენიმე დარგის ექიმის ჩართულობა. აუცილებლად. პირველ რიგში უნდა იყოს თვითონ ქირურგი, აუცილებლად უნდა იყოს ფსიქოლოგი, აუცილებლად უნდა იყოს რეაბილიტოლოგი და აუცილებლად უნდა იყოს ორთოპედი ან ვერტებროლოგი, რომელიც თვითონ ძვალსახსრო სისტემასაც ყურადღებას მიაქცევს რა. როცა არის აი ესეთი კომბინაციური, ესეთი მიდგომა კომპლექსური, პაციენტები უფრო მარტივად ლახავენ. კი, აი სამდამართალებს დანდებით, მე არაერთხელ მომისმენია ჩემი მეგობრებისგანაც მოგეხსენებათ, ახლა ეს ოპერაცია როგორი მასიურია და უთქვამთ, რომ მე გაცილებით ნაკლებით კივილი მქონდა, ვიდრე ვიყავი ჭარბი წონის, ვიდრე ვარ ახლა სერიოზული პრობლემის წინაშე. თუ აი ჩვენს მეგობრებს ამაზე მუშაობენ, ვეუბნები, რომ როცა არის ეს პრობლემა, პაციენტმა უნდა იცოს, რომ წონის კლება ასოცირდება ტკივილთან. მე მაგათთან ყოლია პაციენტები, რომლებსაც იმდენი დაუკლიათ, რომ ხერხემლის პათოლოგიური კიფოზი წამოსულა. წონა რო დაიკრეს ხერხემალმა, ან ზანის რო თქვა მარტივად რო ახსნა, ხერხემალი იყო გაჭედილი აი ამ წარბწონაში. როგორც კი დაიკლო, აღარც კონთი ჰქონდა, აღარც არაფერ, მოიხარა და დარჩა ესე. და მართლა დააწვა სიმძიმე. დიახ. ანუ კუნთები არ ჰქონდა და ეგრევე მოიხარა. ეს უკვე პათოლოგიურად ძალიან იშვიათად ხდება, მაგრამ ხდება. ამიტომ რომ როცა არის მიდგომა ბარიატრიული, აუცილებლად იქ პაციენტმა უნდა იცოდეს, რომ თუ ამან არ მიაყოლა რამე სპეციფიური აქტივები, უნდა იცოდეს, რომ შეიძლება წამოვიდეს ზურგის ტკივილი
სხვა კუნთოვანი ძვალსახროვანი ტიპის კიულები ეს ამის უკვე მომზადებული იქნება ეს პაციენტი რა. ერთადერთი არ არის ალბათ მხოლოდ და მხოლოდ კუნთების სისუსტე, ხო? უშუალოდ ძვლის სტრუქტურული მდგომარეობა, ის მინერალები, რომლებსაც საჭიროებს და რამდენად სწორად იღებენ. აი ამ თემაში ალბათ თქვენ გყავთ თქვენი გუნდი, რომელიც სხვადასხვა თავისი ნუტრიციოლოგებით, თავისი რომლებიც აი ამ პრობლემას ერთად განიხილავენ, ხო? შეიძლება რომ კუნთი რამენაირად დაუბრუნო თავისაწყის პოზიციას და აღადგინო, მაგრამ თვითონ ძვლის სტრუქტურა იყოს მნიშვნელოვნად შეცვლილი. დიახ. უხვად თქვენ არის ვარჯიში მინერალების და რამე ჩართულობას მედიკამენტოზური ჩართულობის გარეშე აზრი არ აქვს. როგორც კი კუნთი პატრაოდება და წონას იკრებს, იქ უკვე მიდის მინერალური დისბალანსი, მოდის კუნთების კივილი. უნდა განისაზღვროს, ეს კუნთების კივილი არის დაკავშირებული მარცვლა ჭარბწონასთან, თუ იქ თან როცა ერთვის ეს მინერალების ეს რომ ვთქვათ გამორეცხვა მაგის ბრალი არის. ამიტომ დახმარებით ვიტამინების და სწორი ვარჯიშით პაციენტი უფრო მარტივად ლახავს. მაგეთაობ რო უნდა იყოს ჩართული ქირურგი, თვითონ ის გააკეთა, აუცილებლად რეაბილიტოლოგი, ენდოკრინოლოგი, ნუტრიციოლოგი და რომელსაც დავარქმევთ და აუცილებლად უნდა იყოს ჩართული, ნუ 10 და 5 შემთხვევაში მაინც ორთოპედი რა. ორთოპედი. ხერხემლის ექიმი. უშუალოდ ხერხემლის ექიმი. ირაკლი, მე მაინტერესებს ის ერთეული შემთხვევები, რომლის დროსაც საჭირო ხდება ქირურგიული ჩარევა. ამ ქირურგიული ჩარევის წინაც ალბათ მხოლოდ და მხოლოდ ეს რამდენი გრადუსია და ცდომილი და ასე შემდეგ არ ხდება ხა ეს იმდენად რთული გადასაწყვეტი გადაწყვეტილება. უბრალოდ მაინტერესებს აი სტრუქტურულად ძვლის აი დენსიტომეტრიები რაღაცები წინას და რაკეთებთ ალბათ ხო პაციენტებში? არ ჭირდება. ბავშვებს არ ჭირდება. დილებში აუცილებლად განსაზღვრული იყოს ალბათ დენსიტომეტრია, მაგნიტორეზონანსული კვლევა და კომპიუტერული ტომოგრაფია რა. კაცი, ამითი მე იწერება ჩემ გულში. ამიტომ სრული სურათი გექნება ოპერაციული ჩარევა რომ იყოს ეფექტური. ნამდვილად არ ხართ გასაშვების სტუმარი, ძალიან ბევრ რამეზე შეიძლება გვესაუბრო, მაგრამ ჩვენი დრო ამოიწურა. თქვენ გემშვიდობებით, მე კიდევ ერთი ჩართვა მექნება და დიდ მადლობას გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის და ჩვენ აუცილებლად დაგვაპატიჟებთ კიდევ ერთ გადაცემაში თქვენის ნებართვით.